ძმან გააკეთა განცხადება, თუმცა როგორც მეუბნებიან, ერთ-ერთი სტუმარი მზადარის უკვე და თავთ მამუკა კოტეტიშვილს, ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ინფექციური დაავადებების მოლეკულური ეპიდემიოლოგისა და მოლეკულური გენეტიკის ექსპერტი. მივესალმები მას. გამარჯობა ბატონ მამუკა. მოგესალმებით, მივესალმებით ერთმაყურებელს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე წავიკითხე ბატონ თენგიზის დღევანდელი ბრიფინგიდან განცხადებები, ალბათ თქვენც უსმინეთ, საკმაოდ ოპტიმიストური განცხადებები გააკეთა მან. თქვენ რამდენად ეთანხმებით მას ამ ოპტიმიზმში? მე ვიტყოდი, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ რასაკვირველია დავინახავთ შემთხვევების, ინფექციის შემთხვევების მატებას, მაგრამ იმ ტრენდს, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ, ფიქრობ, გვაქვს საფუძველი იმისა, ვივარაუდოთ, რომ ჩვენი ქვეყანა ბევრად უფრო იოლად გადაიტანს იმ პრობლემას სხვა ქვეყნებთან შედარებით, ბევრ სხვა ქვეყნებთან შედარებით და ამეც ასევე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ზარდი ტენდენცია კვლავაც კორონავირუსული ინფექციების ქვეყანაში. ხო, კი ბატონო, მაგრამ აი უფრო რომ გავშალოთ, თქვათ და გავაკეთოთ ანალიზი, თუ რა გვაძლევს ამის საფუძველს, მხოლოდ ის, რომ ამ ეტაპზე დაბალი შედეგი გვაქვს? არა, დაბალი უფრო სწორად დაბალი გავრცელება გვაქვს. დაბალი გავრცელება ხა მე მინდა რეალური სურათი დავხატოთ, თუ ზოგადად ეპიდემიოლოგიურ პრინციპებს გამოვიყენებთ, როდესაც და გააჩნიეს საკვირველია რა პათოგენთან გვაქვს საქმე, ის რაც რეპორტირებული, ანუ რაც ცნობილია ინფექციების შემთხვევების შესახებ, სიხშირის შესახებ, ხშირად 10-ჯერ მეტია რეალურად ინფექცია ქვეყანაში. ეს არის ზოგადი ტენდენცია, კონკრეტულად კორონავირუსის არ გულისხმო, მაგრამ ზოგადი ტენდენცია ეპიდემიოლოგიაში ასეთია. ანუ ჩვენ რასაკვირველია გვაქვს იმაზე მეტი შემთხვევა, ვიდრე აღრიცხულია დღეისათვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, თუ როგორ მიმდინარეობს პრევენციის ზომები და მე ძალიან მომწონს ის პრევენციის ზომები, რაც დღემდე ტარდება ქვეყანაში და პირველ რიგში ძალიან მომეწონა ის მიდგომა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დაბლუეიჩო ძალიან სრული განდაცვის ორგანიზაცია ძალიან გვიან გამოაცხადა პანდემია და სინამდვილეში პანდემია დაწყებული იყო დაახლოებით ერთი ორი კვირით ადრე და მეუბნებით, რომ ანუ ჩვენც ეთანხმებით, რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ დააგვიანა ამ მიმართულებით. არა, აბსოლუტურად აგვიანა. ბევრი პრეტენზია ისმის მათი მისამართითაც. რეალობა ასეთია, თუ დავაკვირდებოდით, აი სანამ გამოაცხადებდნენ ორი კვირით ადრე, პანდემიის სურათი იყო აბსოლუტურად ნათელი და გაკვირებული ვიყავი სოთეშორის, რატომ აგვიანებენ პანდემიის გამოცხადებას. რასაკვირველია, ამ დროს ისიც რა შესაქმე აფეთქებისა და ეპიდემიებისა და პანდემიების მიმართ პრევენციის ღონისძიებები საერთოდ განსხვავდება და პანდემია, როდესაც ეს არის გლობალური გავრცელება სხვადასხვა კონტინენტებზე, ხო ასეა და თანაც განსაზღვრებით სიხშირე ქვეყანაში, სხვადასხვა ქვეყნებში და რეგიონებში არასტაბილურია, არამედ მზარდია, რასაკვირველია, ეს არის პანდემიის სურათი. ეს იყო ძალიან მკვეთრი სურათი და კლავას მინდა ვთქვა, რომ მე ძალიან გამიყვირდა დაბეჭო ასეთი, ასე ვთქვი, ნელი რეაგირება, რომ გააკეთა და ესე დააგვიანა, რაც დაეთყო აშკარად ბევრ ქვეყანას და ჩვენმა ქვეყანამ, მე ვიტყოდი, ძალიან სწრაფად მოახდინა რეაგირება საზღვრებზე. დროულად ფაქტორი ჩაკიდეს საზღვრები, დროულად მოხდა პრევენციული ზომების გატარება. მე ვიტყოდი, ძალიან დიდი საქმე გააკეთა, როგორ შეიძლება აკმაყოფილი არ იყო დღეს რასაკვირველია, ხა ყველა აკმაყოფილი ვერ იქნება და მიზეზები შეიძლება ათასნაირი იყოს, მაგრამ დიცურას თუ შევხედავთ რეალურად, ჩვენ მე ვფიქრობ კარფორმაში ვართ, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ტენდენცია ინფექცია. თუმცა არსებობს მოსაზრება და თქვენც თვით, რომ რეალობა შეიძლება უფრო სხვანაირი იყოს, ვიდრე ჩვენ გვაქვს ოფიციალური მონაცემები და ეს ყოველთვის ყველა დაავადებაზე პრინციპში ასეა, მაგრამ არსებობს მოსაზრება, რომ ჩვენთან ასეთი დაბალი მაჩვენებელი არის, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ადამიანს ვტესტავთ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით და ბევრს რომ ტესტავდეთ, ჩვენთანაც იქნებოდა მეტი დაავადებული და დაინფიცირებული. აბსოლუტურად გეთანხმებით კლავას. ანუ ზუსტად იქიდან გამოდივარ, რომ რეალურად რაც იმპორტირებულია, ზოგჯერ 10-ჯერ მეტია შემთხვევები, ხო, რეალურად მოსახლეობაში. ანუ რაც უფრო მეტ ტესტირებას ჩაუტარ, გასაკვირებლად უფრო მეტი გამოვლენილის საშუალებას შეძლებთ, მაგრამ ადგას საკითხი პრიორიტეტებზე, ადგას საკითხი რასაკვირველ მატერიალურ რესურსებზე და შესაძლებლობებზე. მე ხა გამიჭირდება პირადად შევადაროს ჩვენ ქვეყანაში რამდენი ტესტირების საშუალება და სხვა ქვეყანაში რამდენი საშუალება, ეს ყველაფერი მატერიალურ რესურსებზეც არის დამოკიდებული. ეს ბევრად კიდევ უფრო კომპლექსურია, იმიტომ რომ მაგალითად
ინგლისში, სადაც მილიონობამდე ტესტი, რომელიც მათ შეიძინეს, უარგესი გამოდგა. ანუ ეს არის მთელი რიგი კომპლექსური საკითხებისა და შეუძლებელია, ხა, ჩემის აზრით შეუძლებელია ქვეყანაში ყველას ესერება. ეს დამეფიქრო ის მიდგომა, რომ მოწყვეტილი ჯგუფების ესერება მოხდეს პირველ რიგში, ეს არის ყველაზე რაციონალური მიდგომა, ანუ რეალობიდან და გამოვიდეთ ჩვენ. კი ბატონო, მაგრამ აქ შიში მას უკავშირდება, რომ შეიძლება ეს ადამიანები, რომლებიც არიან ამ ეტაპზე უსიმპტომოები, რაც უფრო ნაკლებს გამოვავლენთ, მეტი გავრცელების საშიშროება იქნება, ანუ მეტი ადამიანი დადის და ავრცელებს ამ დაავადებას, ამაზე არის საუბარი, ხო? აბსოლუტურად გეთანხმებით, რა საკვირველია, რაც უფრო ადრე გამოვლენთ გავრცელების წყაროებს, მით უფრო ეფექტური პრევენციული ზომების გატარების შესაძლებლობა იქნება და კურნალობა შესაბამისად უფრო ეფექტური იქნება. კლავას მე ვფიქრობ, რომ არსებული რეალობიდან გამომდინარე, რა საკვირველია, შესანიშნავი იქნება. თუ ჩვენ შეგვიძლია ტესტირება მოხდეს თენი მოსახლეობის გავაკეთოთ ეს, მაგრამ რამდენად რეალურია ეს პრეტენზია, რომ აი დავშეთ შეძლოთ ეს თქვა, ჩვენ ამის რეალურ მასალას საშუალებები და მზა თუ არ ამისთვის ეს შეკითხვა ასე დგება. ხო და ეს არის სწორედ საყვედურის მიზეზი, რომ რატომ არ ვართ მზად, ხო არ უნდა გვეზრუნა უფრო ადრე, რომ ტესტები შეგვეძინა, მეტი ტესტი გქონოდა და ასე შემდეგ. ა თქვენ თუ დააკვირდებით ტესტირების მეთოდებთან დაკავშირებით, დროთა განმავლობაში ვლინდებოდა ტენდენცია, რომ ბევრი ტესტი, რომელიც შეგვეძინა, შეიძინეს და მათ შორის ინგლისშიც იგივე მარტივი მაგალითი მინდა მოვიყვანო, მილიონი ტესტი ფაქტობრივად გამოუცა დეგარი გამოდა, ხო? ანუ მადახარჯეს დიდი ფული. მე ვფიქრობ, ეხა არა ვარ ჩართული მაგ პროცესებში, მაგრამ რასაც მეუყურებ მაქსიმალური კეთება იმისათვის, რომ რაციონალური ნაბიჯები გადაიდგა, ზუსტი ტესტები შემოვიდეს და მაქსიმალურად ის მოწყვეტილი ჯგუფების ტესტირება მოხდეს პირველ რიგში, რომლებიც კი ბატონო, აი ამ თქვა ესე აგრესიულ ტესტირებას, რასაც იძახენ, ამის უგულებელ ყოფა ხომ არ მოგცემს სწორედ იმას, რომ შეიძლება აფეთქება მოხდეს, ეპიდაფეთქება ჩვენთან ამ სიტუაციას ხო არ გამოიწვევს? აფეთქება გვაქვს ჩვენ უკვე და პანდემიაში ვართ ჩართული. ხო, კი, მაგრამ ჩვენთან უშუალოდ ჩვენს ქვეყანაში ხო არ არის ესეთი პიკი, ხო, როგორც სხვა ქვეყნებში? ამას გულისხმობ. ამას გულისხმობ და აი აქამდე ხო არ მეგვიყვანს ეს. იცით რა, ძალიან ძნელი ხარ წინასწარ ითქვას, რა შეიძლება მოხდეს ხოლმე და ზეგ. ფაქტია, რომ ძალიან იზრდება სიხშირე, თუმცა მე ვარაუდობ, რომ სადღაც მაისის შუა რიცხვებისთვის დაიწყება კლიობა და ეს კლიობა შესამჩნევი იქნება ივნისში უფრო. მე ხარ ძეკლავად ძალიან მიჭირს თქვა ის, რომ მე არ ვიცი რა საშუალება თავებას, ხომ ისი საშუალებები გაგოჩინია ჩვენ მატერიალურად და რამდენი ტესტირების საშუალება. რაც უფრო ჩემი მიგომა, რაც უფრო მეც და ტესტ, რაც უფრო მე ადამიანები გაივლის ტესტირებას, მით უფრო უკეთესია. მაგრამ თუ ამის საშუალებები არ არის, ხა მე დამიჭირდება თქვა რის საშუალება აქვს თავებას, ხო, მე არც ბიუჯეტი ვიცი და არც მაგრამ ზოგადად რასაც უყურებ ის პრევენციული ზომები, რაც კი გაატარეს, მათ იყო ძალიან ეფექტური. ჩვენ ბევრად უფრო დიდი პრობლემები გვექნებოდა, მათ ეს ეფექტური ღონისძიებები რომ გაეტარებინა. კი ბატონო, თუ მაგალითად თენგიც ერთხელ დღეს ამბობს, რომ საბოლოო ჯამში ნუ აზრიც გამოვიდა მისი ნათქვამიდან, რომ ჩვენ რო უფრო ძალიან დიდი რაოდენობა გვყავდეს ტესტირებულების, მაგალითად როგორც იმდენი როგორც არის უბრალოდ დაავადებულებს, როგორც არის სომხეთში ან აზერბაიჯანში, თუნდაც დაავადებულებიც, ანუ პნევმონიით დაავადებულები გარდაცვლებიც უფრო მეტი უნდა ყოლოდაო. რეალურად ეს ასეა თუ არა თქვენი აზრით? შეიძლება უკეთ რაოდ გამოვიდეს კიდე. ანუ საუბარია იმის შესახებ, რომ თუ ჩვენ ვივარაუდებთ იმას, რომ ყავს ძალიან დიდი რაოდენობა დაავადებულებს, უბრალოდ არ ჩანს ეს, რადგან არ ვატარებთ ტესტირებას, მაშინ თქვა საავადმყოფოში უფრო მეტი ხალხი უნდა გვყავდეს, გარდაცვლების მეტი უნდა გვყავდესო და აქედან გამომდინარე ვასკვნი, რომ არც ისე ბევრია, ვიდრე როგორც მაგალითად სომხეთში და აზერბაიჯანში. ეს იყო დაახლოებით აზრი მის ნათქვამის. საქმე იმაშია, რომ ასე თქვათ, თანხლები დაავადებებით ადამიანი ხშირად ადამიანები თანხლები დაავადებებით არიან რისკის ქვეშ, უფრო მაღალი რისკის ქვეშ ყოველსია. არის სიკვდილიანობაც, რომელთა მიმა პირდაპირ ეს სიკვდილიანობა გამოწვეული იყო და უშუალოდ ამ თანხლების დაავადების შედეგად, თუ დაუშვათ ეს მოხდა კორონავირუსის ინფექციის შედეგად ამ თანხლების დაავადების ფონზე, რასაკვირველია, უფრო მეტი მონაცემი გვექნება, მით უმეტი დასმენების გაკეთება შეიძლება. რასაკვირველია, ბევრად უფრო მეტი პაციენტი მოხდება საავადმყოფოებში. აქ მე ვერ ხედავ, ვეთახმები ამ საკითხში.
ბატონო თენგის. საბოლოო ჯამში თქვენი აზრით გასაკეთებელი რა არის ამ მიმართულებით გარდა იმისა, რომ ნუ მოწოდება არის ყველანი დავრჩეთ სახლში. კი ბატონო, ეს გავიგეთ, ყველანი ურჩებით სახლში. უფრო ნუ ვიღაცა შეიძლება არჩება და არასრულებს ამას, მაგრამ ნუ უმეტესობა როგორც ხედავთ ასრულებს. პრობლემას სად ხედავთ რა მიმართულებით? მთავარ პრობლემას ხედავ, როდესაც საუბარია უკვე შიდა გავრცელებაზე. ჩვენ ეს დადგებოდა ეს დღე, რომ შიდა გავრცელება ეს გარდაუვალი იყო. ასე ეს ყველაზე რთული პერიოდი, იმიტომ რომ თავიდან შესაძლებელი იყო ასე ვთქვათ პროგნოზირებადი კონტაქტების იდენტიფიცირება. დღეს პროგნოზირებადი კონტაქტების იდენტიფიცირება ჩვენ შემთხვევაში თითქმის შეუძლებელი ხდება. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური პრევენცია, ეფექტური გზა მაინც რჩება ის, რომ მოსახლეობა დარჩეს სახლში, მეორე მკაცრად დაიცვას ჰიგიენური წესები, ასე მკაცრად უნდა დაცულიყოს ჰიგიენური წესები დავშოთ სუპერმარკეტებში და ყველა იმ ადგილას, სადაც ადამიანები არიან დასაქმებული. ანუ ჰიგიენის წესები, სანიტარიის წესები ძალიან მკაცრად და სახლში დაშენა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს არ გაგვაჩნია ეფექტური სამკურნალო საშუალება, ჩვენ ხელმოუწყებელია, ჩვენ არ ვიყოს ვაქცინების და მსოფლიოს არ აქვს ვაქცინა და 2021 წლამდე შეუძლებელია რომ ვაქცინა ანუ ბაზარზე განთავსდეს როგორც მინიმუმ. ამიტომ სახლში დაშენა არის ერთ ყველაზე ეფექტური მეთოდი ჩემთვის. კი ბატონო, და ბოლოს მინდა გითხოთ, თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც აღწევს საკმაოდ მაღალია რაოდენობა დაავადებულების, უკვე მსოფლიოში პირველ ადგილზე არიან გარდაცვლილების მხრივაც. შესაბამისად, მაინტერესებს თქვენი შეფასება როგორია იქ, რატომ ვერ იმუშავა სისტემამ ისე ძლიერ ქვეყანაში, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები? ამ შეკითხვაში შეიძლება მისვამდე და მინდა თქვა ასეთი რამე. ბევრ ძლიერ ევროპის და დამოუკიდებელ ქვეყანაში და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში შეხვდები ბევრად უფრო მეტია, ხომ გაცილებით უფრო მეტია ვიდრე საქართველოში პროპორციულადაც რო შევხედოთ, მაგრამ აქ ჩვენ განვიხილოთ თვითონ ამ ქვეყნების ინფრასტრუქტურა, მოწყობა, ნაკადი, მოსახლეობის, ბევრი ფაქტორია. ამასთან ერთად ტესტირებაც რასაკვირველია, აღრიცხვანობა უფრო მაღალ დონეზეა, ტესტირების უფრო მეტი საშუალება, იმიტომ რომ ეს ქვეყნები არიან მდიდრები და რასაკვირველი გამოვლინება დაავადების უფრო მაღალია. ბევრი ფაქტორია ასეთ უზარმაზარ ქვეყნებში, თუნდაც ის იტალიამ რაც განიცადა, იგივე საფრანგეთმა და გერმანიამ და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ როგორი არის სულ მინიმუმ ალბათ ტურისტების ნაკადი, როგორი მაღალი იყო ამ ქვეყნებში. ხა შედარება არის საქართველოში ტურიზმია და ამ დროს დავში იტალიაში ტურიზმია, ხო განვითარებული და იქ რო არის ნაკადი რო აწყდება ტერესოპიოსთან. ამის დარეგულირება ძალიან ძნელი იყო. მიუხედავად რომ დააგვიანეს. ხო, კი ბატონო, ნუ მაიგივე თქვა შეიძლება ნიუ-იორკზეც, ხო, ტურისტების მიმართულებით. ნიუ-იორკი შეიძლება დააგვიანეთ, ეს არის ტენდენცია. ნიუ-იორკი არის ერთ-ერთი ყველაზე ტურისტული ქალაქი. ზუსტად სიმჭიდრო არის ძალიან მაღალი, ეს ერთ-ერთი ფაქტორია, მაღალი სიმჭიდროვე მოსახლეობის გასაკუთრებით ესეთი რესპირატორული ინფექციებისა, რომელიც აერთეთოვანი გზით გადაეცემა. ამიტომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ყოველფერთან ერთად. კი ბატონო, მაგრამ გარდა ამისა, დაგვიანებაც იყო თუ არა მათი მხრიდან? ანუ მათი მხრიდან ეს ობიექტური მიზეზი რაც არის, სუბიექტური მიზეზი რა იყო თქვენი აზრით? დაგვიანება, მე ვფიქრობ, დაგვიანება იყო რაღაცა გარკვეულ კომპლექსური საკითხი და სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ძალიან პილად მოექცა, ასე ვთქვათ, ჭაობებში ძალიან პილად მოექცა ჩინეთს და თავის დროზე ჩინეთმა ფაქტიურად მე შევა სუბიექტური იყო, მაგრამ შემსაზღვრად გარკვეულად დამალაკიდებოდ ის მაღალი სიხშირე ვირუსული ინფექციების ალბათ ბევრი სხვა მიზეზების გამო ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გვიან გამოცხადა პანდემია და შესაბამისად კვლავაც ანუ ინტენსიური იყო დაუშვათ ტურისტების ჩასვლა ამ ქვეყნებში, დაუშვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ მაინც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისკენ მივდივართ, მათ დანაშაულს უფრო ვხედავთ როგორც. იმიტომ რომ ხა ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ყველაზე მძლავრი სამედიცინო სისტემა და ამეთანხმებით ძალიან მაგ. ხო, ასე, მაგრამ აქ ხო სამედიცინო სისტემაზე არ არის ხშირად მესმის, მე სამომავლო რა იტალიაში ძლავრი სამედიცინო სისტემა, ინგლისში, საფრანგეთში, მაგრამ მათ აქვს დიდი პრობლემა, მაგრამ აქ ხო პირველ ეტაპზე სამედიცინო სისტემის ჩავარდნაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის ზოგადად ხელისუფლების ჩავარდნაზე, რომელმაც ვერ მოახერხა ჩაკეტვა ქვეყნის მაშინ, როცა საჭირო იყო, ხო? გეთანხმებით, უბრალოდ იცით რა შეესაბამება ხა ამერიკის შეერთებულ შტატების ჩაკეტვა, საქართველოს ჩაკეტვა უფრო ადვილია, ვიდრე რა თქმა უნდა.
ამიტომ ბევრად უფრო რთულ გამოწვევების წინაშე იყვნენ ის დიდი ქვეყნები, ვიდრე ჩვენ ვართ, თუმცა გლავაც ამაყოა ჩვენ როგორც ანუ ფანტასტიკურად იმუშავოს ჩვენმა მთლიანად მთავრობამ და ჯანდაც სისტემამ. და თქვა ესეთ შემთხვევა, როცა მიხარია, რომ ას პოზიტივს ვიდახეთ არობის შესახებ, მართლა ფენომენალად იმუშავეს. ნე იმედია რომ ბატონო, ნუ ხო, თენგის ერთვაზე მას თქვა რომ წიწილებს შემოდგემით ითვლიან და მეც იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში ეს ოპტიმიზმი ჩვენი გამართლდება თქვენიც ბატონი თენგიზის და ჩემიც და საბოლოო ჯამში შემოდგომაზე კარგი მონაგარი გვექნება, ანუ უფრო იქნებით კმაყოფილები იმ განვითარებით, რა განვითარებაც მოყვება ამ დაავადებას, ანუ არ გვექნება პიკი. ხა ჩვენი მთავარი ამოცანა ხო სწორედ ეს არის და ალბათ ამისთვის ვიხწვით. каранტინიც იმისთვის არის, ძალიან ხშირად მე მესმის ასეთი მოსაზრებებით დღეს ლევან რატიანმა, რომ როდესაც თქვა რომ ყველა გადავიტანთ კორონასო, გაჩნდა სოციალურ ქსელში კითხვები, რომ თუ ყველა გადავიტანთ, რაღაც გვინდა ეს каранტინი, რატო ვზივართ სახლში და ასე შემდეგ და ნუ каранტინი რეალურად იმისთვის გვინდა, რომ ეს პიკი არ ქონდეს ესეთი მაღალი და დორეთ გადავიტანოთ ყველამ, თუ უნდა გადავიტანოთ. პროლია და ჯესეთი აუცილებელი არის ყველამ გადაიტანოთ ეს ხო, ეს ინფექცია ხა მე არ მიმაჩნია აუცილებელია რომ თელტოგანას მოედოს და ამ გზით გადავიტანო ჩვენ ეს კორონა ინფექციები, რაც უფრო ნაკლები ადამიანი დაინფექცირდება, მით უფრო კარგი. და ზოგადად ხა კოლექტიური ასე ჯოგური იმუნიტეტის შემუშავება რასაკვირველია ხდება ყოველი ეპიდემიისა და აფეთქებისა და განსაკუთრებით პანდემიების დროს. ხა თუ ალბათ ამას რამდენიმე წელი დაჭირდება როგორც ხდება. ის რა მე ვფიქრობ რომ სადღაც კლავს ხა ძნელია პროგნოზირება, არსებობს მათემატიკური მოდელები შემუშავებული, უკვე ცდილობენ რაღაცნაირად გააკეთონ პრედიქცია, პროგნოზი მოახდინონ, როდის იქნება პიკი, თუმცა სხვადასხვა ქვეყნებში მე ვფიქრობ რომ ეს პიკი იქნება სხვადასხვა დროს. საქართველოსთვის ძალიან მიჭირს ახლა თქვა პირდაპირ, მაგრამ ჩემი უბრალოდ ვარაუდით მე ვფიქრობ მაისის შუა რიცხვებისკენ უფრო დაიწყება უკვე კლება და შესამჩნევი იქნება ივნისის პირველ. კი ბატონო, ეს ოპტიმიストური პროგნოზი, რომელიც ბატონ თენგისაც ჰქონდა, იმედი მაქვს გამართლებება. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მამუკა კოტეტიშვილი, ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ინფექციური დაავადებების მოლეკულური ეპიდემიოლოგისა და მოლეკულური გენეტიკის ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი. დაგველოდეთ, ზურაბ უტიაშვილი უნდა ყოფილიყო ჩვენი პირველი სტუმარი, მაგრამ ტექნიკური მიზეზების გამო მასთან ჩართვა ვერ მოხერხა.